l'organizzazione, la recomendazione, l'uomo sarà. E vado a vedere l'organizzazione. E vado a vedere l'organizzazione. Ari, ecco, c'è un sacco di ore, c'è un sacco di ore, c'è un sacco di ore. E sai, la recomendazione è di lì, amico, ragazzi. Am წერდებს შემდეგ უკვე დავაყენებ მოიხსნა საკითხი. მაინტერესებს საკრებულოს წევრთა პოზიცია საქართველოს რეგიონალური განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტრომ 2017 წამისად მოითხოვა, რომ ქალაქ ოზურგეთის მუნიციპალიტეტის საკრებულოს ხდომაზე მთავარი დასახლებების ჩამონათვალი მესამე მუნიციპალიტეტებში მოსახლეობის რაოდენობა მეოთხე სამსახველი დოკუმენტი. Ozurgetis da kalak ozurbi xridan estrebotnen ozurgetis munitsipalitetis gamgebeli misi moadgilebi da gubernatoris. Moklet akhedan gamomdinare ktkhoven rom zemu agnishnidan gamomdinare ktkhovt. Privitis martvelobis kodeksis motkhovnebi da gadadot sakrebulos khoma manam sanam samfaroba komisia ar uzrunvelqobs kanonit marze dakisrebuli valdebulebis shesrulebas da ar mogatsudit ქალაქ ოზურგეთის მუნიციპალიტეტის მოსახლეობასთან გამართული კონსულტაციის ამსახველ დოკუმენტებს. ოფიციალური იურისტები გავხვდებით და მე შესაბამისად რაღაც ასრულებული გადახედე გავამდებრობა და რაღაც იურიდიულ ჩარჩოში არის ეს ნამდვილად მოქცეული კანონის სრულ დარღვევით არის შემისაზრდელი ეს დაკეთებული და ბიზნესშეწონილი იქნება გუნებრივია რომ ამ შემთხვევაში თუ იმბალანსობაში ჩათვლის რომ ეს მეძებული იქნება ეს შემისაზრდელი უკანონო დაუსაბუთებელი გადაწყვეტილება ეს იურიდიულ საფუძველით მაინც შეუთნათ აი ამას რომ რაღაცაირად კანონის პარაგრაფში ჩაჯდეთ მე ზოგადად ვლაპარაკობ ამას მაგრამ ახლა ასეთი აშკარა დარღვევი ასეთი მუხლს მაინც უცითებენ ხოლმე ძველი ხელისუფლებას ესე ნამდვილად პატივს არცემენ და ამიტომ ზემოდი გამოიყენოთ ის რომ მოიხსნას ეს დისკესი რიგიდან და შემდეგ შემოვიდეს საერთოდ ახლა გახილვა იქნება თუ რაც იქნება ეს ამოხსნის თანახმა და შემდეგ მიჟოროთ ამასთან დაკავშირებით და მე ხარწმუნდებ თქვენ გამოდივით ერთ დაახლოებით ერთ 2 სამკვირაში ალბათ ჩემი ვარაუდით საერთოდ მოიხსნება ეს თემა და გადავრჩები ჩვენ ოზურგეთელები აი ამ სამარცხვინო სიას რომელიც გამოკული არის თელავში გამოკული არის ესე იგი გორში და სხვა სხვა ქალაქებში ბადოთ ბატონო გოჩა კომისიების აი ეს ისა რა ქვია აჟიოტაჟია სამთო ფიდია ფიდია რაც არის ფიდია განხილვას რა უბრალოდ ბრავია თუ რამე კანონდებულობაში არა არის შემდეგ ამას თავის პროცედურები აქვს განხილოთ იმიტომ რომ ყველა ნერვიულობ ბუნებრივია საკითხი ესეთია სენსიტიური არის ყველა რატომღაც სამწუხარო პიროვნული გადმოსახებიდან უყურებს აი ამ საკითხებს ხო და ამიტომ ამისი გადატანა კიდევ უფრო მეტ ნებათა ხელვას გამოიტანს მე ესე ვფიქრობ ამიტომ განხილოთ ჩვენ შეიძლება სხვადასხვა პოზიციებზე დავრჩეთ, მაგრამ უნდა გამიხილოთ ეგ საკითხი და შევეცადოთ უნდა ყველა რომ სახელმწიფოები თვალსაზრისით მივიღოთ გადაწყვეტილებას, თუ გადაწყვეტილება არის საკითხი და კანონს დამოუკიდებლობა გასაროთ, მაგრამ კანონს ჩაჩო რავი არ ხიბო, მაგრამ გადაწყვეტილებას უნდა. მადლობთ, მე უკვე გამოშევა თქვენი პოზიცია. მადლობთ. დღესაც ვიგი გადასნებული საკითხი იქნება განხილული, რადგან თვითონ არ გადაიდო ეჯის შედეგად. კაი იქნება გამოგზავნო დოკუმენტ თუ გაგვაქვს სამთავრობო დოკუმენტი ეს დაგეწერა კი დაგეწერა მაგრამ იჩვენება რომ წაკითხული კონდეს ყველა საკი და კაი იქნება თუ გაგვაცნოთ თავი თხოვთ წავიკითხო დოკუმენტი ბევრი არა და დანარჩები თან ცოტა არის თუ მომატოდეთ წავიდა წვიდა რო არ გიო საკითხი ხოდა გვაქვს რა მიქონია ძევა აი მიქრო მოხსენებები არა მე იქნებდა თეთრი სახელმწიფოებისა არ პასუხობდეთ ნამდვილად მოთხოვნებს მათ შორის თვითმართველობის ევროპულატისა და ბერც მარტის ეფექტიანობის კუთხით ადგილობრივი თვითმართველობის საერთაშორისო პრაქტიკის თვალსაზრისით უპირატესობა მიენიჭა ცენტრალური ევროპის ქვეყნების გამოცდილებას რადგან მათაც ეტაპობრივად მოახდინეს სოციალისტური და საბჭოთა სისტემის გარდაქმნა დემოკრატიული თვითმართველობის ფორმებად. განვლილი 3 წლის გამოცდილება საშუალებას იძლევა შევაფასოთ რეფორმის შედეგად განხორციელებული ცვლილების წარმატების ხარისხი. რეფორმა თვისობრივად გაუმჯობესა მდგომარეობა შემდეგი მიმართულებებით. პირველი ინსტიტუციური მოწყობა გახდა მეტად დემოკრატიული. ახალი მოწყობით ყველა თვითმართველ თემს ყავს პირდაპირი წესით არჩეული გამგებელი, ხოლო თვითმართველ ქალაქს პირდაპირი წესით არჩეული მერი. მერი გამგებელი გახდა მუნიციპალიტეტის უმაღლესი ნამდვილობის პირი, რომელიც პასუხისმგებელი და ანგარიშვალდებულია პირდაპირ
საკრებულოს და მუნიციპალიტეტის მოსახლეობის წინაშე. ახალი დასვენების და გასართობის ცენტრები, სამუსიკო სკოლები, თეატრები, მუზეუმები, ბაზრები და სავაჭრო ცენტრები. ამ ობიექტების მოხლა პატრონისი სამინისტრო და ჩემი თხოვნა იქნება ყოველგვარი ხმაურის გარეშე ვიღოთ გადაწყვეტილება ცივილურ ფორმაში, ვინც არის მომხრე დაუჭიროს მხარი, ვინც არის წინააღმდეგი, რა თქმა უნდა ის შესაბამისად არ დაუჭერს მხარს. მოდით მე დავიწყებ საიდან. სამი წელია უკვე თითქმის, რაც არსებობს ქალაქ ოზურგეთის მუნიციპალიტეტი და საგრებულო. ჩვენ ამთვის ვანძილზე, როგორც მერიამ, ასევე საგრებულო, მართლაც შეიძლება ითქვას, რომ ხელაღამე გავასწორეთ იმისათვის, რომ ჩვენს ქალაქს რაღაც დათხოვოდა უკეთესობისკენ, რა თქმა უნდა, და თუ კი შეიძლება შევადაროთ, მოდ ჩავხელათ შრომობის თითოეულ შეკრება. მე ძალიან ვთხოვ იმ ადამიანებს, რომლებიც იდნენ ძირითადად ცირცამებითა და ტალახის როლით მთელი ამ სამი წლის განმავლობაში დაკავებული, დღეს ნუ შეგვეცილებიან ოზურგეთის ჩვენი ქალაქის სიყვარულში. ამას აჩვენებს ხვალინდელი დღე კიდე, ვინ უფრო მაგრად არის შეყვარებული ოზურგეთზე და ვინ ნაკლებად. მოდით ახლა ასეთი რაღაცა მინდა გითხრათ. უკვე წაიკითხა საგრებულოს თავმჯდომარემ და აღარ გამეორდები. თუ ჩვენ ვიქნებით სუბიექტურნი და შევეცდებით, რომ შევინარჩუნოთ ქალაქის საგრებულო და ქალაქის მერია რაღაც კონკრეტული ინტერესებიდან გამომდინარე, მაშინ რა თქმა უნდა თქვენ ამას ფარს არ დაუჭერთ. მაგრამ თუ კი ობიექტურად მიუდგებით აი ამ საკითხს, მე ვფიქრობ ასე. პირველი, რისთვისაც მე პირადად მომხრე ვარ იმისი, რომ გაერთიანდეს ეს ორი მუნიციპალიტეტი, პირველი და ყველაზე მთავარი გახლავთ ის, რომ საუბარი არის რამოდენიმე მილიონ ლარზე, რომელიც მოხმარდეს უნდა ისევ ჩვენს მოსახლეობას. არ მცირდა მეორე ფაქტორი, რომ რომელიც წაიკითხა, რომელიც უკვე წაიკითხა და აღარ გადმოვიდა. მაშინ მე რამოდენიმე თეზისად ჩამოაყალიბე ჩემი რამ უკვე და ასე მოგახსენებთ, რომ ქართონ წაიკითხა ეს რეკომენდაცია და დასაბუთება იმის, რომ რატომ უნდა გაერთიანდეს ეს ორი მუნიციპალიტეტი. შესავალშივე ჩანს, რომ თვითმმართველობა, რომელიც 2015-ში ჩატარდა რეფორმა, ეს იყო ძალიან კარგი, თვითონ სამინისტროსთან დოკუმენტში მიგვითითებენ, რომ არის ძალიან კარგი, ეს დაფუძნებულია ევროპულ ქარტიაზე თვითმმართველობის შესახებ, მაგრამ აქ ვერ ხედავ იმ დასაბუთებებს, რის გამოც უნდა გაერთიანდეს ეს ორი მუნიციპალიტეტი. აქ ამ დოკუმენტში უფრო მეტია სიკეთეებზე საუბარი, ვიდრე უარყოფით შედეგებზე. ჩვენთვის გაუგებარია მაგალითად ზუგდიდის მაგალითი, როცა ჩვენთან ამ მხრივ უკეთესი მდგომარეობა და ვთქვათ, კონკრეტულად თუ ვიტყვით, რომ ნაგვის გამტარმანთანთან დაკავშირებით არაფერი პრობლემა არ არის. პირიქით, უკეთეს გაუჯობესთა და უკეთესი მდგომარეობა ჩვენ. იგივე მდგომარეობა ვთქვათ ბაღებთან მიმართებაშიც და გაიმიჯნა სოფლის და ბაღების მუნიციპალიტეტი, ისე სოფლის ბაღები და აქაც პრობლემა ჩვენ არ შევქმნია ამის შესახებ. ჩემთვის კიდევ ერთხელ მიუღებელია, როცა დემოკრატიაზე ვსაუბრობ და ევროპული მიმართულება და გეზი გვაქაღებული, წინ საწინააღმდეგო საწოლაკეთებს. დეცენტრალიზაციას ვაქებ და უცებ ცენტრალიზებულსკენ მივდივართ ისე უკან გადადგმული ნაბიჯია. ძალიან წარმოუდგენელია ჩემთვის, როცა ჩვენ ამაღად ვაცხადებით, ბატონო მერო, აქ საგრებულოს წევრებო, რომ ქალაქ ოზურგეთი არის ფოლკლორის ქალაქი. აქცენტი გავაკეთე ამას. ჩემო, ფოლკლორის ქალაქია და ხელს რაუშნის. არც არაფერი, მაგრამ სტატუსი ამას აღარ ექნება. სტატუსი ექნება თვითმართველი არ ექნება. თვითმართველი
ზუსტად სტატუსია ქალბატონი ეგინა. ქალაქის სტატუსი ეკნება, არ ექნება ფედერაციული ქალაქი. თვით ქართველი ქალაქის სტატუსი არ ექნება. და ფრენს ქალაქის სტატუსი ქალაქი არ ეყო მაგასახლებს. ქალაქი იყო სახელად. სახელად. ქალაქი აპოსტოლი დასახლება ის. კაგის მოდი დაასრულოთ და დაასრულოთ წევრებს. რომ ხარი არ დაუჭიროთ ამ ინიციატივას. გამოვხატოთ ჩვენი აზრი. მე იმიტომ წავაკითხე ქალბატონებს ესო აქედან გამომდინარე რაც აქ წერია ეს არ არის ის დასაბუთება იმის რომ ამ მუნიციპალიტეტს ჭირდება გაერთიანება შევინარჩუნოთ მე მოგიწოდოთ რომ შევინარჩუნოთ ქალაქის სტატუსი და ქალაქის თვითმმართველობა რომელიც მართლაც იკეთებია თუნდაც მომსახურეობის სფეროზე რომელიც აქაა საუბარი ნამდვილად გაუადვილდა ქალაქის მოსახლეობას და სოფლის მოსახლეობას თორსა გაიმიჯნა ეს ორი მუნიციპალიტეტი თავისუფლად შეუძლია ქალაქის მოსახლეობას მისი პრობლემები ბატონებს მოახსენოს სოფლის მოსახლეობა ესეც აღარ ექნება ამ საცოდავ ხალხს ამ გაჭირვებას შეუშლის მე რა ერთად ერთ კაცთან ექნება საქმე ახლა როცა ქალაქის მოსახლეობას უკეთესი მდგომარეობა აქვს ვიდრე თქვა გაერთიანების შემთხვევაში და მე თანხმეთ ამაში ეგ იგი როგორ იქნება მედია მე მოგიწოდებ ყველას რომ არ ვიცეთ ხმა ამ გადაწყვეტილებას და ერთი თქონა პრესის და პრესის მიმართ რომ ვინც ქალაქის სტატუსის გაუქმებას მისცემს ხმას გამოქვეყნდეს სახელობითი სია და იცოდეს მოსახლეობა რომ ვინ არ უჭერს ხარს ქალაქის თვითმმართველობას როგორ უკეთესად ბოდიში ვაზარს გურის უყელას ლევან რა თქვია რა ტერორში გამყოფებ უკვე მერამდენე საგრებულო რას ნიშნავს ეს რომ გამოქვეყნდეს მე აგერა გამოქვეყნდეს გამოქვეყნდეს რა თქვია არ მაწუხებს მაწუხებს ზუსტად მაშინ მაწუხებს ზუსტად არა ასე ტერორში რუ გამყოფებ რა აგერა რა ტერორში არა სულა დაგერცა ის ბარონ ლევანი გაუქმებას ამოიღეთ ტექსტის ფაქტარები და მიხმარეთ გაერთიანება. ჩემი ძმა ხომას. ძალიან სამწუხაროა რომ რამოდენიმე დღის განმავლობაში მე მესმის ძალიან არასახარბიელო ინფორმაციები, არასახარბიელო დამოკიდებულებები ადამიანთა მხრიდან ამ საკითხთან დაკავშირებით. რაც რეალურად არ ასახავს იმ ჩვენ უკეთ დამოკიდებულებას, რაც არსებობს საზოგადოებაში და ამიტომ თვითონ საკითხიდან გამომდინარე სენსიტიურია. მე მივესალმები იმას, რომ აი ძალიან ბევრი ადამიანია, დღესაც კი უჯელოვდი. ყველა ადამიანს თავისი მოსაზრება, ყველა თავისი ხედვა, ჩვენ ყველა პატრიო უნდა ვცეთ და ყველა თავის გადაწყვეტილებას მიიღოთ. მაგრამ ეს რა თქმა უნდა უთიერთ პატრიოტიზმის ხარჯზე, დაკარგვის ხარჯზე არ უნდა მოხდეს. პირველ რიგში ძალიან არმესია მომდა, რაც გამიგონა და ამას მინდა უპასუხო და ამას უნდა გავამართლო ყურადღება. მე ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო მერის ხელმძღვანელს, მისი თანამდებობა და ყველა იმ თანამშრომელს დარაჯით დამთავრებული, ვინც 3 წლის განმავლობაში იშრომა, ვინც ძალიან დიდი შრომა გაწია იმისათვის, რომ 0-დან ხალხო, 0-დან დაიწყო ეს სამუშაო, არ იყო არაფერი. მე თვითონ ძალიან კარგად მესმის. პირველი საკრებულოს თავმჯდომარე ვარ, როცა არც ერთი სკამის და არც ერთი მაგიდაც არ გააჩნდა საკრებულოს 0-დან აწყობა რას ნიშნავს და 3 წლის განმავლობაში პარალელურ რეჟიმში საქმე აკეთო. ეს არის ძალიან რთული. ძალიან დიდ შრომას მოითხოვს და ჩვენ ყველა ოზურგეთელს ხიდა ძალიან დიდ პატივისცემას მოითხოვს ამ ადამიანების მიმართ და დიდი მადლობა ყველას ამისათვის. ძალიან უსიდისო უნდა იყოს ადამიანი, რომელიც იტყვის, რომ აქ არაფერი არ გაკეთებულა და აქ ეს ის ქალაქია, რაც 3 წლის წინ იყო ეს ქალაქი. ნამდვილად არა. ნამდვილად ძალიან ბევრი კარგი რამ გაკეთდა. მაგრამ ჩვენ არ უნდა აურიოთ თემები ერთმანეთს. გამიგე? ჩვენ დღეს ვრჯელოთ აბსოლუტურად სხვა საკითხთან დაკავშირებით.
ანუ ისი თქმა მინდა ძალიან თქვათ არ გამოწყვეტინოთ ჩემი მოსაზრება მინდა კარგად დავაფიქსირო თვითმართველობა რომელიც შეიქმნა თავისი არსი და თავის ფუნქცი თქვენ იცით ისი მატარებელი არ რეალურად ჩვენ თუ ამ სამი წლის ცხოვრებას შევხედავთ შეგვიძლია ვთქვათ რომ აღმასრულებელ თვითმართველობამ როგორც მართველობა იმუშავა კარგი მენეჯერული თვისებებიდან გამომდინარე იმუშავა იგაკეთა, ვიღაცას მოეწონა, ვიღაცას არ მოეწონა, ვიღაცისთვის ის მიუღებელი იყო თუ ვიღაცისთვის არ იყო მიუღებელი, მაგრამ რაც დაიგეგმა, რაც ასე ვთქვათ, პრაქტიკულად განხორციელდა, ლამაზი არის, კარგი არის, შეიძლება დღესაც უნდა ეთანხმება თუ არ ეთანხმება. ხშირ შემთხვევაში ეს ხდებოდა საკრებულოზე ძალიან დიდი ჩხუბის, ძალიან დიდი დავის, ძალიან დიდი წინააღმდეგობის ხარჯად და არა მარტო აქ საკრებულოში, არამედ ამან გადაინაცვლა ქუჩაში. ანუ თვითმართველობის ნაწილში მართველობაში შედგა. მაგრამ თვითმართველობა თავისი არსი, რომელიც სოლიდარული უნდა იყოს საზოგადოებასთან, რომელიც სოლიდარული უნდა იყოს და ხალხი უნდა იყოს თანამონაწილე თვითონ გადაწყვეტილებაში და მისი როლი უნდა ჩანდეს ამ გადაწყვეტილებაში, ვერ შედგა. ინსტიტუციამ, ერთი წუთი არ შემაწყვეტილოთ, ასე გამზეკნოთ საუბრო, ხომ ხედავ? ინსტიტუციამ გაჭედა და ამის წინვალე მაგალითი ჩემი სიტყვები კი არ არის ხალხო. ამის წინვალე მაგალითი არის თქვენი ყოველ საკერბულო ხთომაზე აქ ადამიანები, რომლებიც საპირისპირო აზრს გამოთქვამდა და შემდეგ იღებოდა, მიდიოდა ან საკრებულო ღებულობდან გადაწყვეტილებას, ან შემდეგ მე ღებულობდა ერთპროლოდან გადაწყვეტილებას. ინსტიტუციამ გაჭედა მაშინაც, როდესაც გზის კეთება იყო, გაჭრის საკითხი და გიგი თუ არის აქა, გიგი და იქ შეხვედრები ჩაატარენ და იქ იყო საკითხი, რომ ჩვენ მოსახლეობა არ იქ მოსახლეობა არ გახდა თანამონაწილე იმ საკითხის გადაწყვეტაში. ამაშია საქმე. გამიგეთ? ანუ თვითმართველობა თავისი რეალური ფუნქცია ვერ შეასრულა. ანუ თავრობამ რა თქვა? თავრობამ თქვა, მე გადავიხადე ფული. იმისათვის, ანუ ჩვენი შემოსავალი არის ადგილ ნაკლები. გავიგე, მაგრამ ჩვენი შემოსავალი გაცილებით მეურად მრავალჯერ ნაკლებია, ვიდრე რაც გჭირდება ჩვენ რომ ვიცხოვროთ, ხო? ამას ტრანსფერით აკეთებს. ანუ ეს თანხა იხარჯება, მაგრამ თუ თვითმართველობა არ განხორციელდა, თუ თვითონი მოქალაქე არ გახდა გადაწყვეტილებების მიღებდა, თუ სისტემა არ მუშაობს, რომ მას მიაღებ მისი ჩართულობის ხარისხი გაზარდოს, მე ამაში რატომ უნდა ამდენი შესაძლებელია თამაზი ამბობდა იმ დღეს და ახლაც გამიმეორებ, მე მირჩევნია ფული დახარჯოსო. შესაძლებელია, მოდივარ მეც მაგ თემაზე, ადჯერ მეტი დახარჯოს, ოღონ თუ უზრუნველყოფს, მაგრამ ადჯერ მეტი დაიხარჯოს და ისიც ვერ უზრუნველყოფს, რა ზრია, ხო? ეხლა რა სიტუაცია გვაქვს ჩვენ? ეს იმას ნიშნავს, რომ ანაცია როგორც ესეთი, ანუ გაყოფა თვითმართველობის გაძლიერების გარანტი ვერ გახდა. რა არის სოფელში? აი ნახეთ სოფელში. სოფელში ძალანოგიური ფარგონია უკეთესი სიტუაცია. სოფელშიც რა არის წუნებული არის, რომელსაც დაახლოებით ფოსტალიონის ასე ვთქვათ ფუნქცია აქვს. ანუ ჩავიდა ამბავი ჩამოიტანა სოფელში, კიდევ სპეციფიკა სხვანაირი არის. და იქ სოფელში, სოფლის ცენტრში იკრიბება ადამიანები, რაღაც ინფორმაცია მაინც მიდის, მოდის, სხვა სახის თვითმართველობის განხორციელება იქ არ მოხდა. ამიტომ ბუნებრივია დადგა დღის წესრიგში ეს საკითხი. რა ვქნათ, როგორ გადავგათ ნაბიჯი? აი ახლა მე მინდა გითხრათ ძალიან მნიშვნელოვანი რაღაც ჩემ მეგობრებო. აქ მნიშვნელობა ვინ, რომელ პარტიას ეკუთვნის, ვინ რა მხარეს, ამას კი არა, გაზეთა სხვადასხვაობა, ეს არის სიჯანსაღე და ჩვენი საზოგადოება ოზურგეთის ყოველთვის გამორჩეულდა, ეს არის ძალიანაც კარგი. მე პირადად 25 წელია ველოდები. 25 წელია ისეთ ხელისუფლებას, რომელსაც გამბედაობა ეყოფა, იმიტომ რომ ეს რეფორმა
ძირეული რეფორმა, რასაც თვითმმართველობა ქვია, ძალიან არაპოპულარულია. ძალიან დივიდენდების სამთავრი არის ხელისუფლებისათვის და ძალიან ნოყიერ ნიადაგს ქმნის ვიღაც ვიღაცაებისათვის პოპულიზმის გასამართლებლად. ამიტომ თუ კი ჩვენ არ ვიცით, ჩვენ მოგვივიდა, ჩვენ რეალობით დაინტერესებული არიან ორგანიზაციები, ისინი აქეთ უნდა გაყვიროდნენ ამას. დასაბობს თავრობა, იცი, თავრობა ამბობს იმას, რომ მე ასეთი განშლილი და ასეთი თავი ორგანიზაცია და განხორციელებული თვითმმართველობა, რომელიც მოსახლემდე არ ჩადის, არ მაწყობსო. მე მინდა ჩავშალო. უნდა ჩაიშალოს თვითმმართველობა. უნდა ჩაიშალოს ადგილობრივი თვითმმართველობის ტერიტორიულ პოზიციას ელოდებოდი. რომ რეფორმისტულ აზრს არ დაუჭიროთ მხარი? რა? ის რაც უზრუნველყოფს ჩვენი მოსახლეობის ჩართვას. ის პროგრესულა მიიღო ასე დადგენილება, რომელიცგანაც თქვენ განაცითხოთ, განაცითხობენ ოსნების გაკუთვა, რომ ფაქტორა საკუთარი თვითმმართველობა გაუკეთეს ეგეთწოდებული ჟაპონური პასუხი ხარაკირი. ფაქტორა გამოდის, ესე იგი რა, წართვეს საკუთარ ქალაქს თვითმმართველობა და ითავმა ქალაქელებმა საზოგადოების წევრებმა ასეთი პროტოკოლაჟი შექმნეს და არიგებენ გორშიც, თერავშიც, ასე გავიგეხა ზუგდიდში შეიძლება და ოზურგეთში შეიძლება იქნება არასამთავრობო გამოვლენ იქნება რაღაცნაირად ხელისუფლებიდან აიცი დამცირებული როა ჩემი აზრი რატო ვარ დამცირებული შენ რაღაცა გამოუკრავ შენ რაღაცას გვიპირებ გასაგები არაკო დაგვიპირებ მე არის ხერ ასიდაზე რაღაცა აი თუ ძმა ხარ იქნებ ხარ აი ბიჭები იქნება ჩვენ სუდი ვიქნებ არიაკო რა საფტო ხარ მე ყველაზე მაგარი კანალიზაცია დაგნება მეტი თავშეფეს ადგილი უფრო არის ხალხ დამეთმარება ამისთვის ესე ეს ალბო აი მოვასწრეს ხო აგია არა ვაშო ვაშო მინდა რომ გასენოთ შემდეგ. პირველ რიგში აქ იქნა წაკითხული სამინისტროს მიერ გამგზავნილი წერილი, თუ გინდის, რომ არ მოხდა სერვისების გაზრდა არეთა. თუ ასე არ საკუთარი შემოსავლებიც არ გაიზარდა. აი ზარდა აფიქსებს ეს პოზიციას. ბატონო, ქართულობა არ აღიშენა და უმრის გაიზარდა, მაგრამ არა ქართულის გაიზარდა, იმას უთი კარგი იქნება. ვიცოც არ გამოვიყენებ ბოლოსე. ერთი ხოლმე. თქვენთან მოჩამეჭრებით, როცა დავასრულებ, კი ბატონო, გასასაც გაცხადეთ თუ ჩვენ კომპეტენციაში ხარ თუ არა. აა, ჩემი განსო მინდა დაუთმო არგუმენტებს. და იმ კონტრარგუმენტებს თუ რა არის, რატო არის საჭირო ქალაქი სტატუსის შენარჩუნება როგორც თვითმმართველის და არ არის კარგი გაერთიანება. მარტივად თქვა, მე შეურაცხყოფილი ვარ მაგალითად იმ წერილით, რომელიც თავრობამ მოიწერა ორივე მუნიციპალიტეტში. რატო? იქ წერია, რომ არც მერი არ ვარგოდა, არც საკრებულო არ ვარგოდა, არავინ არაფერს არ აკეთებდა. Ну, რაღაც პატარა ნაზისა და წერილები ქონდა, თუმცა ძირითადად არის გაზდევს ესეთი ნარატივი, რომ ეს ახალი თვითმმართველი ქალაქები არ ვარგოთ. შესაბამისად იძახია, რომ ეს არის არგუმენტი, რომ უნდა გაერთიანოს. Ну, თქვენ გეკითხები, თქვენ თავს თulliit არაწარმატებულ ადამიანებს? ბატონო ბეგი, ბატონები, თქვენ გეკითხები, თქვენ მაჟორიტარული გაერთიანების შემთხვევაში რა შეგვიშვის? გავაკეთეთ, ეხავე გეკითხები. მარტივია, თვითმმართველობა ევროპული ქვეყნები შეთავაზდნენ ამაზე, ქარტიაში წერია, თვითმმართველობა კარგია და უკეთესია, როცა რაც უფრო ახლოა მოქალაქეებთან. ეს ქალაქ ოზურგეთში დაახლოებით ხოლოს 20000-მდე ადამიანი. გაერთიანებული 15000. 15000. ამომრჩეველთა რაოდენობა. Ну, 20000-მდე, მოდით ამაზე შევთავაზოთ. ამომრჩეველთა რაოდენობა. გაერთიანებული შემთხვევაში 15000. აი, ეს რეგულაციონა გამომართოს. გაერთიანებული შემთხვევაში ჩვენ ვივიღებთ მუნიციპალიტეტს, სადაც იქნება 100000-მდე ადამიანი. რომელი უფრო
ახლოა ხალხთან 20000 კაციანი მუნიციპალიტეტ თუ 100000 კაციანი. მარტივად არითმეტიკა ამას კითხვასაც არ დაგისვა ზოგადად ამას. საუბარია რომ დაიზოგება თანხე. ერთი კვლევა მაინც წარმოიქმნა ფავრობას და ეჩვენებია რომ სად როგორ რომელ თანხებს ზოგავ. ჩვენ არასამთავრობო სექტორმა ჩავატარეთ კვლევა და ეს თანხა მთლიან საქართველოში ხასს უსვამ. შეადგენს 4 მილიონ ლარს. აქვე გეტყვით. არ არის ზო. კვლევა ნახეთ ბატონობები. ხოთ რამდენი მაჩვენა თქვენივე კვლევა. ა ასევე, ასევე მინდა აღვნიშნო. აქ ჩვენ, აქ რაღაცა ზოგად თემებზე ხო არ საუბრობთ? ეს ჩვენი უფლება. უფლება მე იმ საკრებულოში ვიკითხე. თქვენი თავისუფლება რაღიც? თქვენი უფლება რაღიც? როგორ შეიძლება უფლება ადამიანმა განსაზღვრო რაღაცა თანხი? კი 3 მილიონი და 4 მილიონი თანხა წელს საქართველოში. თუმცა ეს არ არის იმხელა თანხა და ზოგადად თანხით ვერ გაზომა ვერანაირი უფლება. თვითმართველობა ისეთივე უფლება, როგორც არის თავისუფლება, როგორც არის განათლების უფლება და ასე შემდეგ. ეხა ა კიდევ კიდევ ოდიში გავაგზერე თუ შეიძლება. აქ არის არგუმენტი ჩართულობაზე, რომ მოქალაქეობის მოქალაქეთა ჩართულობა თუმცა არ ყოფილა მუნიციპალიტეტებში. საკრებულოს წევრებს მიმართავ და მერიას მიმართავ. რამდენი პეტიცია შემოვიდა საკრებულოში? იყო თუ არა 5 პეტიცია ამ შემოსულ? იყო თუ არა 4 პეტიცია? თქვენ არ შეიძლება გაქვთ ინფორმაცია? იგი მეორე საკრებულოში. არა, გეტყვით ეხავე, გეტყვით. ანუ ჩართულო მე რას ვამ? იმ არგუმენტების კონტრარგუმენტებს ვიცახდი და რა შემოსულს ბოლოს ვიტყვი შევაჯამე. ანუ ის არგუმენტი რომ ჩართულობა არ არის, ესეც არის ტყუილი. გეუბნებით, გადასტურებულია დოკუმენტალურად რომ პეტიციებია შემოსული. კიდევ ერთი, კიდევ ერთი. მე გთხოვ. ხო, რამდენი სხვადასხვა თემები. მე გთხოვ ზოგადად. ჩვენ ქალაქის მოსახლეობასთან ხონდა აქტიური შეხვედრები როგორც არასამთავრობო სექტორს. ძალიან ბევრი თემოწერა ხონდა ამ საკითხზე. მოქალაქეები არიან კვეთრად უარყოფითად განწყობილი ამ ეგრეთწოდებული რეფორმის წინაშე. გთხოვ თქვენივე ამ მომხრეველთან გადით და კითხეთ აზრი. ჩვენ იმას კი არ გთხოვთ რომ რაღაცა ჩვენ გთხოვთ ზოგადად რომ დღეს პოზიციას უნდა აფიქსირო. ანონდემოვით პირდაპირ ავალდებულებს თავრობას თვითმართველობის კონტექსტში რომ უნდა ჩაატაროს ია ბოდიში. ერთი წუთი კიდევ მე. აა ხო. თვითმართველობის კონტექსტში ავალდებულებს თავრობას რომ ჩაატაროს საზოგადოებასთან ეს თქვენ შეხვედრები. გამოიყენეთ ეს მეკარი და კითხეთ თქვენივე ამორჩევას. ეხა ისე გამოდის რომ ჩვენ ვამბობთ საზოგადოება რომ კარგები ხართ კაცო იყავით. თქვენი დაგიყო არა ვარ კარგები უნდა წავიდეთ. ესე უცნაური რაღაცა. აი აქამდე რომ გეტყვით ამჟამად. ეხა ეხა მეორე მომენტი თუ რატო არ ვარ გაერთიანება. მარტივი ახსნა იყო თამაზი. მარტივად ახსნა. როგორ შეიძლება ერთ მერთან მივიდეს 80000 მუნიციპალიტეტ მაცხოვრებელი ადამიანები და უფრო მარტივად ადამიანები 80000. მე გეტყვით ეს სისტემას რომელიც დღეს ჯერ კიდე მოქმედია, ეს არაა კარგი. მე პირიქით ის კიდე უნდა გაიყოს და კიდე უფრო ხალხთან შვიწუთი ამ დროს არ გასულა. კიდე უფრო ახლოს უნდა მივიდეს ხალხთან თვითმართველობა. ანუ ყველა ის არგუმენტი, რომელიც დაასახელა მთავრობამ, არც ერთი არ არის რეალური. ამას გიდასტურებთ მე დოკუმენტალურად, გიდასტურებთ კვლევებით, აი ყველაფრით ვადასტურებთ პირიქით. მაინდამაინც გვადარებენ იმას, რა ქვია, ამროლაურს, სადაც 2000 კაცი ხო არა ვარ ბატონო ამროლაურს. უნდა კონდეს, უნდა მეკითხა. კონდეს ამროლაურსაც მე წინააღმდეგი პირადად არა ვარ პირიქით, რაც უფრო პატარა გერმანიაში მაგალითად ქვედატონის მუნიციპალიტეტში 3000 კაცია. ამ გაერთიანების შემთხვევაში ეხა ვამბობთ რომ ბიუჯეტი იგივე დარჩება. ვინ არის ამის გარანტი, რომ ეს ბიუჯეტი იგივე დარჩება? ეს მნიშვნელოვანი და აღსანიშნავია ის, რომ საკონსტიტუციო ცვლილებებზე მომუშავე კომისიის ფორმატში მსგავსი საკითხი არ განხილულა. ეს ერთი. არ განხილულა მსგავსი საკითხი და კონსულტაციები არ გამართულა მოსახლეობასთან. ეს ორი. და მესამე, ყველაზე მნიშვნელოვანი რაც არის, საკონსტიტუციო კომისია ატარებდა საჯარო შეხვედრებს და ამ შეხვედრების დროსაც დაუმალა მოსახლეობას, რომ აპირებდა მსგავსი ცვლილებების განხორციელებას. და გამოდის რომ ეს არის პირდაპირ მითითება რომელიც უნდა აღასრულოთ და რაც მოიხსენეთ ჩემთვის და ჩემთვის დავამატებ იმას რომ ძალიან მნიშვნელოვანია რომ ამ ყველაფერში აქტიურად იყოს ჩართული მოსახლეობა მის გამოდიოდეს ამის მზაობა და კონსულტაციები გამართოს საფორმოებთან რომ როგორი იქნება ნება თვითონ მოსახლეობის და თუ შეიძლება ერთი წინადადებით დავამატებ ჩემთვის აბსოლუტურად გაუგებარია ალაფის მერის
შეუსაბამო პოზიციებთან დაკავშირებით, რომ ერთის მხრივ ამბობს, რომ ეფექტურად იმუშავეს და შედეგიანი და ნაყოფიერი იყო მათი საქმიანობა და ამავდროულად მაგალითად არგუმენტად აყენებს მხოლოდ ფინანსურ ნაწილს და დანარჩენზე ეფახმება. მხოლოდ არა, მთავარს გამბატონებს. თუკი თვლით, რომ თქვენ ეფექტურად იმუშავეთ, ეს გამოდის, რომ არალოგიკურია იმ არგუმენტებთან, რომელიც მიუთითებს იმას, რომ თვითმმართველობების საქმიანობა არ არის. არა, გალბატონო, თუ რამოდენიმე მილიონი გვექნება მეტი ფინანსი, რომ მეტად ბევრ საქმეს დავაკეთებთ, როგორც ქალაქისთვის, ასევე ზოგადად. ამავდროულად შედის. არამედ ადგილობრივი შემოსავლების ზრდის მაჩვენებელზეა საუბარი, რომელიც მინიმუმ 70-80% მაინც უნდა იყოს, რომ თვით დაფინანსებაზე ქალაქმა ნორმალურად იფუნქცია. აი ეს არის რეალური თვითმმართველობა. ეს ერთი. რა მოხდა ოზურგეთის სინამდვილეში? ოზურგეთის სინამდვილეში გაიზარდა ბატონო ლევანი, ჩვენ გაინტერესებდათ ეს კითხვა და ჩვენ რამოდენიმეჯერ ვქონია საუბარი, მაგრამ ერთ-ერთი ფაქტორი, რომელმაც გამოიწვია ადგილობრივი შემოსავლების ზრდა, სრულიად არაბუნებრივი იყო, მოხდა სრულიად შემთხვევით ერთ-ერთი ორგანიზაციის, ეს შეიძლება მე აქვს ამის უფლება თუ არა, მაგრამ ამის ორგანიზაციასთან შეუდაყვლად დიდი რაოდენობის ჯარიმის გადახდა, რომელმაც 75 წელთან შედარებით უკაცრავად 2015 წელთან შედარებით სულ 83%-ით გამოიწვია ადგილობრივი შემოსავლების ზრდა. და არა ის, რაც არის ბატონმა თიმან მეგობარმა ირაკლიმ წარმოაჩინა, რომ ლარდია 83%-ით გაიზარდა ადგილობრივი შემოსავლები 75 წელთან შედარებით და 76 წელთან შედარებით 75. ეს ჯარიმა იმის გამო და ინვესტიცია რომ განახორციელებია იმ ჯარიმის გადამხდელს. ბატონო გულია, შეიძლება მადლობა. აა, კი, მესმის მადლობა. მადლობა, ერთი წუთა ვამთავრებ და მე იმის გამო ინვესტიცია არ განახორციელებია. არ მოგახსენე, რომ განახორციელებია არც ერთად მე და შევასრულე. ასრულოთ. მეორე ფაქტორი ფოტაშორი ცენა ხელისუფლების მიერ მიღებული კანონის შესაბამისად მოხდა საშემოსავლო გადასახადების ადგილზე დატოვება და აი ამ ორმა ფაქტორმა განაპირობა სხვა მხრივ არსებით ზრდას ადგილობრივ შემოსავლებში ჩვენ სინამდვილეში არ ქონია, თუმცა მე ვეთანხმები აქ ზოგიერთის მოსაზრებას, რომ მხოლოდ ეს არ უნდა იყოს განსაზღვრელი თვით დამოუკიდებელი ქალაქის ფუნქციონირების უზრუნველ საფუძვლად. არ არის ეს მხოლოდ, რაც მეტია, თვითმმართველობა ცხადია, ეს ყველა ვიცით და აქ ერთმანეთს ნუ ჩუას ნუ ვარიგებთ, ამიტომ რომ ეს არის მეტი სერვისი მოსახლეობა, მეტი მინდა, მეტი თვითმმართველობა, მეტი ჩართულობა, მეტი დემო გასაგებია ეს. მაგრამ ჩემი საზრით, აი ეს პროექტი აქ რაც არის წარმოდგენილი, რომლების სოფლებს განსაკუთრებით აძლევს ადგილზე ახდათ მეტ თვითმმართველობას. ეს არის ფაქტი. გარდა ამისა, რა პერსპექტივა აქვს უკაცრავად? რა პერსპექტივა ისახება ოზურგეთის ქალაქ ოზურგეთის განვითარების წინაშე? ქალაქ ოზურგეთში ძირითადად მისი რესურსული პოტენციალიდან გამომდინარე უნდა განვითარდეს და აუცილებლად განვითარდება კულტურა, განათლება, ხელოვნება, სპორტი. სხვა რესურსი მე მიმდინარე ეტაპისათვის გამოკვეთილად ვეფხედა. წავიდა წარსულ ჩაბარდა ის დრო, როდესაც ვიღაცის დავალებით ვიღაცას რომ ჩაის ფაბრიკა შენდებოდა ქალაქის ცენტრში. აბრეშუმი გადამამშველებს გადადეს შენდებოდა ქალაქის ცენტრი ბადრუში. ის არის ისეთი თუ შეიძლება. ანუ მე რა ვხედავ, როდესაც თუ ეს ალკე მუნიციპალიტეტების მუნიციპალიტეტი თუ იმ სტატუსით განაგრძობს ფუნქციონირებას, მე ვწუხარეთ რომ არანაირად არც ერთი გადამამუშავებელი საწარმო, არც ერთი სხვა იმის საზარმო შეიძლება აი რაღაცა სამკერვალო და მსგავსი საზარმოები განვითარდეს. არანაირი სხვა ჩვენი ადგილობრივი შემოსავლების ის არ გაგვაჩნია. ეხლა კულტურის კომერციალიზაცია შეიძლება, რა თქმა უნდა, სპორტისაც შეიძლება, ანახვებისაც შეიძლება, მაგრამ შემოსავლები იმ რაოდენობით, ამას რაც ქალაქის თვითდაფინანსებისათვის არის საკმარისი, ეს არ არის. აი ამიტომ უჭერდნენ ხარს ამ პროექტს. გაერთიანების შემთხვევაში მირჩენთ თავს ჩვენი თელი მუნიციპალიტეტი და ამით გაიზრდება შემოსავლები? ამით გაიზრდება შემოსავლები და მე გეუბნები, იმიტომ რომ არ არის აქ სწორედ იმას გეუბნები. ახლა აქეთ მეკრულებ კითხვას, რომ ჯარიმის ხარჯზე მოხმამეთი, მაგრამ ეს არ არის ჯარიმამ რა ქნა და იმას რომ ინვესტიცია გაეკეთებია, რა სიზამდა, აგივენდელი მე ჩემ და გამდებარია არგუმენტი რომ გაიზრდება. აი ეს არის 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 ეს არ
Так, я студия абсолютно армисы. საკრებულოს 8 დეპუტატმა 4-ის წინააღმდეგ ხმა მისცა ქალაქ ოზურგეთისა და ოზურგეთის თემთა მუნიციპალიტეტების გაერთიანების პროექტს. შესაბამისად, შესაბამის კომისიაში, რომელმაც მოიწერა წერილი და ითხოვა ჩვენგან რეკომენდაცია მოწონება, მათ გადაეგზავნებათ ამ ოქმის ჩანაწერი, სადაც 8 დეპუტატი იწონებს ქალაქ ოზურგეთისა და თემთა მუნიციპალიტეტის ერთ მუნიციპალიტეტად ჩამოყალიბებას. ხოლო 4 საკრებულოს წევრი იყო ამის წინააღმდეგ. ჩვენ ესე იგი გვაქვს 15 მანდატიანი საკრებულო. საკრებულო 15 მანდატიანია ქალაქ ოზურგეთში საკრებულო, მაგრამ აქედან 14 წევრი არის უფლებამოსილი, რადგან ერთ წევრს უფლებამოსილება შეჩერებული აქვს. შესაბამისად 14 წევრიან საკრებულოში ქვორუმი იყო 12 წევრისაგან შემდგარი, 8 იყო მომხრე, 4 იყო წინააღმდეგ. დიდი მადლობა ნინო გოგუაძე, ქალაქ ოზურგეთის საკრებულოს თავმჯდომარე. დავადგენთ იმასთან დაკავშირებით. ხო, შეაფასე. დღეს კიდევ ერთხელ ვიხილეთ საკრებულო, რომელიც უნარო და უმოქმედო არის და მეიღო გადაწყვეტილება ისეთი, როგორც ზემოდან იყო მითითებული მოწმობილი პირდაპირი. ყოველგვარი განხილვის გარეშე, მოსახლეობასთან ჩართულობის გარეშე პირდაპირ დაუჭირენ მხარე და რა თქმა უნდა უმრავლესობა რომელსაც გადაწყდა ქალაქ ოზურგეთის სახელის წარმოება, რა თქმა უნდა, სტატუსის. და კიდევ ერთხელ ვიხილეთ, როგორ დაასამარეს დღეს კიდევ თვითმმართველობა საბოლოო ჯამში და დემოკრატიის რაც კი იყო შემორჩენილი ნიშანი, ალბათ დღეს ქალაქ ოზურგეთში. თამარ ნადირზე, გაერთიანებული დემოკრატიული მოძრაობა.